თუ ვანახებთ, რომ ჩვენი პირამიდის გვერდი გაქვს გამოწერილი, გადმოგცემ ძალიან ბევრ, ძალიან დიდ, უზარმაზარ დიდ კოშკებს. კაი, მანახე, ისე გამოწერილი ყავართ, როგორ ფიქრობ? მე მგონი კი. მე მგონი კი. აი, ეჭვი არ უნდა გეპარებოდეს. ნახე, არც იცის. მერთმა არქანას გამოწერილი არ ყავდე. მანახე. გამოწერილი უყავართ. ანახე ქრისტის, მიდი, ანახე. ნახე გამოწერილი მყავს. მშვენიერი, მოკლედ გამოწერილი ყავართ. აიღე აი ეს ძალიან ბევრი კოშკი. არ ვიცი რამდენი რად გინდა, მაგრამ კოშკი არასდროს არ არის ზედმეტი, დაიმახსოვრეთ. კოშკი და ბუსკვერთხი ზედმეტი არასდროს არ არის. რა უნდა ქნას ხალხმა? უნდა გამოვიწეროს არხი. აბა რა, ტყუილად კი არ იტყვის ეს ბავშვი. თუ მანახებთ, რომ პირამიდის გვერდი გაქვს გამოწერილი, მოგცემ აი ამდენ ძალიან ბევრ ბუსკვერცხებს. გიყვართ ბუსკვერცხი? გამოწერილი ყავართ? კი. დარწმუნებული ხართ? ძალიან კაი, მანახე მაშინ და გადმოგცემ ამდენ ბუსკვერცხს და მანამდე აუცილებლად გამოგვიწერეთ, რადგან შეიძლება ნებისმიერ ადგილას მოვიდე. მოგიახლოვდები, გეტყვი, ყავარ გამოწერილი და თუ მეტყვი არა, ვერ მიიღებ ამდენ ბუსკვერცხს. დიახ, დიახ. ანუ თავი დაიზღვიე ეხლა და გამოგვიწერე. მე მგონი არ ვყავართ გამოწერილი ისე ჩუმად. და ამ ბავშვს ვყავართ გამოწერილი. შენ გადმოგეცემა აი ესე ძალიან ბევრი ბუსკვერცხი მე კიდე შენ ტელეფონს წავიღებ. მანახე, მანახე. როგორც ხედავთ, პირამიდის გვერდი გამოწერილი აქვს. წავიდეთ ეხლა ვინმე სხვა ვიპოვოთ.